24 აპრილიდან მუსლიმებისთვის რამაზანი, ანუ მარხვა დაიწყო. ამ ერთვიანი მარხვისთვის მორწმუნეები წელს სხვა წლებისგან განსხვავებულად ემზადებიან, რადგან ახალი კორონავირუსის გავრცელების გამო მეჩეთებში კოლექტიური ლოცვა დროებით შეჩერდა. ეს გადაწყვეტილება სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველომ საგანგებო ვითარების გამოცხადებამდე 19 მარტს მიიღო. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭელას წინამძღვარი ჯამბულ აბულაძე ამბობს, რომ კორონავირუსმა სხვა საკითხებთან ერთად საზოგადოების ლუსტრაციაც მოახდინა. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება სამუფთო სამმართველოსთან ერთად, მივმართეთ ხოლმით, რომ დროებით შეგვეჩერებინა პარასკევობით სავალდებულო ჯგუფური ლოცვები, რომელიც უკვე ხედავდით, რომ ფაშტოებას წარმოადგენდა ერთგვარად საზოგადოებისთვისაც და ამიტომ მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება და ჩვენ დაახლოებით თვე ნახევარია უკვე შეჩერებული გვაქვს აი ეს ლოცვები. ნამდვილად არ იყო ადვილი სიმართლეს გეტყვით. ჩვენ მოგვიწია აი მაგ გადაწყვეტილების მიღება არსებული საფრთხიდან გამომდინარე. თუმცა აქ მინდა ვთქვა, რომ ჩვენი რელიგია ისლამი ნამდვილად არ ეწინააღმდეგება აი მსგავსი გადაწყვეტილების მიღებას მსგავს შემთხვევაში. სამცხე ჯავახეთის კათოლიკურ ტაძრებში ხალხის თანდასწრებით ბოლო წირვა 24 მარტს ჩატარდა. მას მერე ტაძრებში მსახურებას სასულიერო პირები მრევლის გარეშე ატარებენ. მარხვის პერიოდში ვიდეობლოგს აქვეყნებდა არლის კათოლიკური სამრევლო, სადაც პოლონელი მამა დარიუში მრევლს უფლის სიტყვების მოსმენისკენ მოუწოდებდა. საქართველო, პოლონეთი და ასევე მთელი მსოფლიო ახლა რთულ მდგომარეობაშია. ეპიდემია, რომელიც ყოველდღიურად ვრცელდება, გვაშინებს. ბევრ ადამიანს ჯანმრთელობასა და სიცოცხლეს ართმევს ჩვენ კი სიმშვიდეს. გვჭირდება მხარდაჭერა და ჩვიანური სიტყვები, რომელიც დაგვეხმარება. ასეთ სიტყვებს ღმერთი გვეუბნება. ამიტომ ერთად მოვისმინოთ და ვიცოდოთ მისი ზრუნვის შესახებ ჩვენ მიმართ. როგორც ადვენტის დროს, ასევე ახლაც მინდა თქვენთან ვიყო ამ რთულ, გაუგებარ და ხშირად გაუსადლის მომენტებში. შეხვდეთ, ერთად მოვისმინოთ და დავინახოთ, როგორ ვუყვარ ვართ და როგორ ზრუნავს ღმერთი ჩვენთვის. სამხურმა სამოციქულო ეკლესიამ წირვის მრევლის გარეშე ჩატარების გადაწყვეტილება მანამდე მიიღო, ვიდრე ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდებოდა. სპეციალური დეკრეტის თანახმად სასულიერო პირები წირვას აღავლენენ, მაგრამ დახურულ კარს მიღმა. გარდა წირვებისა, სამხურ სამოციქულო ეკლესიაში ამავე პერიოდში ნათლობისა და ჯვრისწერის პროცესიები აღარ შესრულდება. ადამიანს წინ თუ ქვა შეგხვდება, მას ან უნდა გადააბიჯო, ან შემოუარო, ამბობს ახალციხისა და ბორჯომის მღვდელი აკოფ სააკიანი. ის კორონავირუსის პანდემიას ახალ დაბრკოლებას უწოდებს, რომელსაც უნდა გაერიდო ან სხვა გამოსავალი მოძებნო. დაბრკოლება ხელს არ გუშლის ჩვენი გზის გასაგრძელებლად. ეს არ არის გამოსავალი, თუმცა ჩვენ უნდა ვიპოვოთ სწორი გზა. თუ სახელმწიფოს მიერ მიღებული რაიმე ახალი კანონი შედის ძალაში, ეს არ ეწინააღმდეგება ჩვენს რწმენას, ჩვენს მოღვაწეობას. ეს კეთდება ჩვენთვის. კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით, როგორც გადაწყვეტა საქართველოს მთავრობა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ხალხი დარჩეს სახლში და ემორჩილოს კანონებს და დაავადების გაშორდებას. წირვების მრევლის გარეშე ჩატარებაზე ან ზიარების წესის დროებით შეცვლაზე გადაწყვეტილება არ მიუღია საქართველოს მართლმადებლური ეკლესიის საპატრიარქოს. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე საგანგებოდ შეკრებილმა წმინდა სინოდმა გადაწყვიტა, რომ ზიარება კვლავ ერთი კოვზის პრინციპით მოხდება, მიუხედავად ეპიდემიოლოგების გაფრთხილებისა, რომ ეს ვირუსის გავრცელების რისკებს შეიცავს. ყველას აქვს თავისი პოზიცია. ყველანი მაინც გამოდივართ გარკვეულად იმით, რომ ეს სენსიტიური თემაა და ყველანი პატივცემთ ეკლესიას და საქართველოს ეკლესიას, მაგრამ მე ყოველთვის ვაფიქსირებდი და ვაფიქსირებ ჩემს პოზიციას, რომ ეს საერთო კოვიდ ზიარება შეიცავს ინფექციის გავრცელების რისკს. მართლმადებლურ ეკლესიაში განმარტავენ, რომ მთავრობისგან მიღებული რეკომენდაციის გათვალისწინება მორწმუნეებს შორის გარკვეული დისტანციის დაცვით, მრევლისთვის სადეზინფექციო ხსნარებისა და პირბადეების დარიგებით, ღვთისმსახურების ტაძრის ეზოებში ხმის გამაძლიერებლის საშუალებით ხდება. ასევე მრევლთან ერთად ჩატარდა საღდგომო ლიტურგია, რომელიც კომენდანტის საათის ამოქმედების მიუხედავად 23 საათზე დაიწყო. მართლმადებელი მრევლი ტაძარში 21 საათამდე მივიდა და სახლში გამთენიისას კომენდანტის საათის დასრულების შემდეგ დაბრუნდა.
იმ რევლისთვის, ვინც ღამისთევის წირვაზე ვერ მივიდა, მათთვის საღვთქმო ლიტურგია დილით 7 საათზე დაიწყო. ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა მეუფე თეოდორემ აღნიშნა, რომ პანდემიის დასრულების შემდეგ ხალხმა ერთმანეთს თვალებში უნდა შეხედოს. არ ჩაეთვლება ადამიანებს ცოდვაში, თუ კი ის ვერ მოვა ტაძარში რაღაცა მიზეზის გამო, თუ მას თვითონ რის ჯგუფია, თუ ოჯახში ყავს რაიმე რის ჯგუფი. მე მინდა გავამხნევო ჩვენი ხალხი, ჩვენი ადამიანები რაღაცა ცოტა შიშმა დაისადგურა თითქოს თითოეული ჩვენთა განისკულში. განსასწრებელი ყოფილა ამაზე უფრო ბევრად რთული განსასწრებელიც ქონია მსოფლიოსაც, ჩვენს ქვეყანასაც, მაგრამ ეს განსასწრებელი გადავლილა. და ეს განსასწრებელიც გადაევლი, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი რომ გადაევლის განსასწრებელი, მე უნდა შეგვეძლოს ერთმანეთს თვალებში შევხედოთ. 26 აპრილის მდგომარეობით საქართველოში კორონავირუსი 495 მოქალაქეს დაუდასტურდა. მათგან 6 გარდაიცვალა, 129 კი გამოჯამრთელდა. სამცხე-ჯავახეთში თვითიზოლაციაში კი 31 პირი რჩება, ხოლო კარანტინში 140 მოქალაქე.